ახლა მე ვაკვირდი პროცესს თქვენ ახლა სწორი აღნიშნეთ რომ ესენი არიან მილევად რეჟიმში გეთანხმებით ამაში და ამის დასტური არის ის რომ ჩვენ ხედავთ რომ რაოდენობრივად იკლო იმ ადამიანთა რიცხვმა რომელიც რუსთაველზეც განა ჩვენ გვახსოვს რომ პირველად როდესაც გამოვიდნენ პროტესტის გამოსაკატავად ნუ საგრძნობლად დიდი მასა იყო. მათ შორის ახალგაზრდების, რომელიც დღეს აღარ ჩანან. ახლა უკვე ხალხი მიხვდა რაშიც არის საქმე, რომ ამათ მიზანი აქვთ არა ის რომ მართლაც რაღაცა ქვეყანაში სასიკეთო ძრები მოიტანონ. არამედ პირიქით ამათი მიზანი არის დესტრუქცია, ქვეყნის დანგრევა. ეხლა მე უყურებდი გუშინ სიუჟეტებს, გამოიყვანეს ბიზნესმენები, განსაკუთრებით აი სასტუმროების ფლობელები და ლაპარაკობდნენ ესენი რომ აიო ხალხი არ არის ტურისტები არ არის თქვენ დალოცულებო რომელი ტურისტი შემოვა აქ როდესაც ქვეყანას ანგრევთ აი ახლა გუშინ მაგალითად მეგობარი რომელიც ჩამოსული იყო უცხოეთიდან მეუღლე ყავს სლავი და მოდიოდა მამ რუსთაველზე ესე იგი რაღაცა ცოტა განცალკევება მოხდა ამ ადამიანებს შორის რაღაცა მეუღლე სიგარეტის საყიდლად შევიდა მაღაზიაში და რაღაცა ეს ქალბატონი რო დარჩა ერთ-ერთზე მარტო დაიწყეს შეურაცხყოფის მიყენება ამ ახალგაზრდებმა იმიტომ რომ იყო სლავი რო გამოვიდა ეს ადამიანი მე პასუხი გასცა ამათ დიდი ამბები ატყდა იქა ესე იგი აი ეს ყველაფერი ილექება მე როდესაც ესეთი რაღაცები ხდება ეს ხო ამის შესახებ ხდება ინფორმირება სოციალურ ქსელებში ხდება ის რომ აი რუსებს რო აგინებენ ღიათ ეს ტრანსლირება ხდება პირდაპირ ეთერში აგინებდნენ რუსებს და მარტო რუსებს არა ესენი რუსებად თვლიან ყველა ვინც ლაპარაკობს რუსულად ლაპარაკობენ ყაზახები ტაჯიკები ყირგიზები რა ვიცი მე აზერბაიჯანელები სომხები ისინი ლაპარაკობენ და ესენიც რუსებია მათთვის გესმით ამ ნაძირლებისთვის და ვინ ჩამოვა ამ ქვეყანაში გეკითხებით თქვენ ვინ ჩამოვა ამ ქვეყანაში და ვინ უნდა და მე ლაპარაკობს ეს ისა მე პატრონი ამ საწარმოსი და ამ რაღაცა ობიექტის რომ აი ტურისტებმა გაუქმებული ჯავშნები, ტურისტების შემცირებული რაოდენობა და დაზარალებული ტურიზმი, ეკონომიკური კრიზისით გამოწვეული შედეგების დათვლა უკვე დაწყებულია. სპეციალისტები მაჩვენებლის გაუარესებას ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს და ოცნების რეპრესიებს უკავშირებენ. როგორია ტენდენცია 28 ნოემბრის შემდეგ ტურიზმის სექტორში? ამ თემაზე ნინო გაზელიანი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში გისმენინა. ჰორიკა სფეროს წარმომადგენლები, რომელიც აერთიანებს სასტუმროებს, რესტორნებსა და კაფეებს, ამბობენ, რომ საკმაოდ რთული ვითარება არის, მაგალითად 2024 წლის დეკემბერი, წინა წლის დეკემბერთან შედარებით, თუ ვიმსჯელებთ სასტუმროების ჯავშნებთან მიმართებით არის დაახლოებით -29%-იანი კლებით გამორჩეული, ასევე 2025 წლის იანვარიც კი 2024 წლის იანვართან შედარებით გამოირჩევა -22%-იანი კლებით და ამბობენ რომ ამ მხრივ ძალიან რთული მდგომარეობა არის მხოლოდ დეკემბრის თვეში და ხოლო თბილისის მასშტაბით სასტუმროებმა დაახლოებით, როგორც ამ სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, 11 მილიონი დოლარით იზარალეს. ბუნებრივია ჩნდება კითხვა, თუ რითი არის ეს განპირობებული, რატო უქმდება ჯავშნები და რატომ არ შემოდიან ტურისტები, განსაკუთრებით კი ევროპული ქვეყნებიდან. ისინი ამბობენ, რომ ამ ყველაფერზე მოქმედებს ქვეყანაში არსებული პოლიტიკური პროცესები, განსაკუთრებით რაც 28 ნოემბრის შემდეგ განვითარდა და რაც ჩვენ ვიხილეთ დედაქალაქის გამზირზე იმ ძალადობის სახით, რომელსაც მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ განხორციელებდნენ. ასევე ამბობენ, რომ თებერვალი თვე საერთოდ ისედაც გამოირჩევა ნაკლები დატვირთულობით და ამბობენ, რომ ეხლა მომდევნო თებერვალიც ძალიან დაბალი მაჩვენებლით იქნება გამორჩეული. ამავდროულად ამბობენ, რომ სულ სხვა რეალობა არის კერძო სექტორში, კერძო ბიზნესში, ტურიზმში, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც ძალიან დაზარალდა განვითარებული პოლიტიკური პროცესების გამო, თუმცა ასევე ამბობენ, რომ სულ სხვა სტატისტიკას აქვეყნებს და სხვანაირად ითვლის ციფრებს ხელისუფლება, რომელიც აცდენილი არის რეალობას. საერთო ჯამში კი ამბობენ, რომ მათ შორის რესტორნებიც, კაფეებიც და სასტუმროებიც და მათი წარმომადგენლებიც რომ მომხმარებლები შემცირებული არიან და თუ ვითარება არ გამოსწორდა ძალიან მძიმე კრიზისში შევა ეს სფერო. ჩვენ ცალკე ვცხოვრობთ და
სახელმწიფო სტრუქტურები ცალკე ცხოვრობენ. ჩვენ და ისინი სხვადასხვა რეალობას უყურებთ. არ ვიცი, სად ითვლიან, როგორ ითვლიან, არის საერთაშორისო ესე ვთქვათ პლატფორმა STR-ი, არც იქ ითვლიან, არ ვიცი, არ ჩვენ გვეხმაურებიან თავისთვის ითვლიან რაღაცას, რაც პირდაპირ თავისთვის ითვლიან რაღაცას, რაც არ ვიცით რა და მე აქვეყნებენ და თვითონ უხარიათ, რომ ბედნიერები არიან. ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი ამ ეტაპისთვის შეშინებულია ქვეყანაში არსებული მდგომარეობით და ყველა თავს იკავებს საქართველოში ვიზიტისგან. თბილისის მასშტაბით ამ ეტაპისთვის მინდა ვთქვა, რომ განსაკუთრებით ცენტრალური ლოკაციის სასტუმროები ესეთი კრიზისი თითქმის არ გვახსოვს, როგორც ახლა გვაქვს. ტურიზმის განვითარება ცოტა რთულად წარმოსადგენი არის. დღესდღეობით ის პერიოდი, რომელი პერიოდით ასევე უნდა იყოს ჯავშნების და შემდეგ განვითარების სიტუაცია, სამწუხაროდ ეს პერსპექტივა არ ჩანს და რაც უფრო შევდივართ კრიზისში, მით უფრო რთული ვითარება გვექნება. ეს კრიზისის დასაწყისი შეიმჩნევა თუნდაც იმ ფაქტით, რომ დაახლოებით 40 მილიონი ნახევარი არის ვადაგადაცილება სარესტორნო სფეროში. ტურისტებმა რომ მოიკლო, თან რომ ამ პროტესტს უჭერ მხარს და თან რომ გინდა რომ თავრობა ჩამოაქვთ არ უსტაველი, ხარ უსტაველი გადაკეტილია ფაქტობრივად თელი უკვე 2 თვეა, ხო? აი რა ვინ უნდა ჩამოვიდეს ამ ქვეყანაში? ვინ ჩამოვიდეს, გეკითხებით, აბა?